ეხლა რაც ეხება გუშინდელი დღე, ეს იყო ღირს შესანიშნავი დღე. ვინაიდან ქართველმა ერმა საბოლოოდ უარი უთხრა გარყვნილებას, უარი უთხრა მამათმავლობას, უარი უთხრა აი ამ სამარცხვინო და საზიზღარ ცოდვას, რომლის აღნიშვნასაც აპირებდნენ პრაიდის სახით. კონკრეტულ ლოკაციაზე უნდოდათ დაახლოებით 2000 ადამიანის შეკრება და იქ ჩაეტარებინათ ჯოჯოხეთური ზეიმი, რომელიც არის ყველაზე საშინელი და საზიზღარი ცოდვა. მადლობა ღმერთს, მადლობა ღვთისმშობელს, მადლობა ყველა იმ ქართველ ადამიანს. დაახლოებით ამბობენ, რომ 20000-ზე მეტი ადამიანი მოვიდაო. მოვიდა იმისათვის, რომ ეს ეგრეთ წოდებული ზეიმი, ცოდვის ზეიმი არ ჩატარებულიყო. და საბოლოოდ უარი ეთქვათ ქართველებს აი ამ საშინელებისადმი. ხედავდით, როგორ მოდიოდნენ ფეხით მოხუცებული ადამიანები 80 წლის და უფრო მეტის, ზოგიერთი ცუდათაც კი ხდებოდა, მაგრამ მაინც მოდიოდა. ესე შეიძლება ითქვას, ქუდზე კაცი მოდიოდა. ხედავდით ბავშვებს, ხედავდით ქალებს, საოცარი სანახაობა იყო, როდესაც მთელმა ერმა უარი უთხრა აი ამ საშინელ ცოდვას. და მეორე პირდაპირი მოთხოვნა არის უკვე ერისა, რომ კანონით იყოს აკრძალული პროპაგანდა აი ამ საშინელი ცოდვისა. და მეორეს მხრივ საღამოთი ნახეთ ჩვენ განცხადებები. მადლობა ღმერთს და მადლობა ხელისუფლებას იმისათვის, რომ ეს ადამიანები გაიყვანეს ექედან. ეს არის ქართველი ადამიანის ღირსების შელახვა. ოდესაც ერთხელ, ორჯერ, ათჯერ ეუბნები, რომ არ გვინდა ეს, მოგვაცილეთ აქედან ეს საშინელი გეი პარადები, აღარ უნდა საქართველოს, ქართველებს არ ჭირდება ეს, აღიზიანებს. და მიუხედავად ამისა, რომ მაინც ძალადობენ ქართველებზე, ბუნებრივია, რომ ვიღაცას ნერვები უმტყუნებს და შეიძლება რაღაცა ცუდი მოიმოქმედოს იქ. ამიტომ მოხდა მათი გაყვანა ძალიან სწორადაც. დაწი ვიმედოვნებთ, რომ არასდროს არ დააპირებენ მსგავსი ჯოჯოხეთური ღონისძიების ჩატარებას. ახლა მეორე საკითხი კიდე. ვინ აპროტესტებს იმას, რომ ამდენი ხალხი მივიდა და არ ჩატარდა ეს ღონისძიება? პირველი, ეს არის საქართველოს პრეზიდენტი. არ მესმის, რას აპროტესტებთ? აი ეს საშინელი, უზნეო, მასკარადი და ეს ზეიმი ეგრეთ წოდებული, ეს რო არ ჩატარდა, ამას აპროტესტებთ? ანუ თქვენ მომხრე ხართ, რომ ადამიანები გახდნენ გარყვნილები, ადამიანები გახდნენ უზნეოები, ამისი მომხრე ხართ, ამაზე ხართ აღშფოთებული? ქართველი ადამიანების ნება არ გაინტერესებთ? და ასევე ამერიკის ელჩი, მე ვერ ხვდები, რას აპროტესტებთ? ანუ თქვენ იმისთვის ხართ საქართველოში, რომ დიპლომატიური მისია შეასრულოთ და მშვიდობა სუფევდეს ჩვენს ქვეყანაში, თუ იმისთვის, რომ მოხდეს არეულობა? იმისთვის ხართ, რომ ქართველ ერს პატივი მიაგოთ და იყოთ ნამდვილი წარმომადგენელი შეერთებული შტატებისა,
თუ LGBT-ების L-ში ბრძანდებით. აი ესეც ვერ გავიგეთ ჩვენ. შტატების L-ში ხარ თუ LGBT-ების L-ში ბრძანდებით. ესეთი L-ჩები საქართველოს არ ჭირდება. და პირდაპირ ვთხოვთ რომ შეერთებულმა შტატებმა გამოგზავნოს ისეთი L-ჩი, რომელიც ჩვენს კულტურას, ჩვენს ტრადიციებს, ჩვენს სარწმუნოებას პატივს მიაგებს და ასევე ქართველი ადამიანების ნებას. როდესაც ნება არ არის ქართველი ერისა, ამა თუ იმ ღონისძიების, სიბინძურის ჩატარების, მაშინ კეთილი ინებეთ, რაც არ უნდა თქვენთვის უსიამოვნო იყოს, პატივი მიაგეთ, დადუმდით და იყავით თქვენს სამყოფელში. და მიხედეთ სხვა თქვენს დიპლომატიურ მისიებს. ეს არ არის თქვენი საქმე. თქვენი სფერო ეს არ არის. რამოდენიმე წლის წინ ეკლესიას უთხრეს პირდაპირ შეერთებულმა შტატებმა, ხელისუფლებამ, რომ თქვენი კულტურით, თქვენი რწმენით, თქვენი ტრადიციებით მიგიღებთო ევროკავშირშიო. ვერ ხვდები, სად არის ეს ჩვენი კულტურით, ჩვენი რწმენით მიღება. ამასაც ვერ ხედავთ. ანუ აქაც არსებობს ორმაგი სტანდარტები. ამიტომ ქართველი ხელისუფალი და მხედართმთავარი რო ქვია, უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ქართული ზნეობრიობის, სიწმინდის, რწმენის იმ სიმაღლეზე, რომ თავად უნდა ადამიანებს ასწავლიდეს ქცევის წესებს. და ჩვენ ვხედავთ იმას, რომ როგორი არ უნდა იყოს პრეზიდენტი. აი ამას ვხედავთ. აი ამის მაგალითი არის დღეს ჩვენთვის. და ასევე როგორი არ უნდა იყოს ელჩი, როგორი არ უნდა იყვნენ სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციები, რომელთაც არაინტერესებთ ეკლესია, არაინტერესებთ ზნეობა. ეკლესიის პატივისცემა თუ ადამიანს არ აქვს, ეს ნიშნავს, რომ მთელს ჩვენს ისტორიას შეურაცხყოფას აყენებს ესეთი პიროვნება. და ბუნებრივია, რომ ქართველი ერი ამაზე იქნება ყოველთვის აღშფოთებული. და ყველა ის ადამიანი, ვინც თანამოაზრეა, ვინც იქ იმყოფებოდა და ვინც ასევე არ იმყოფებოდა გარკვეული მიზეზების გამო, ესეთი ადამიანი ყველანი არიან ძალიან დასაფასებელი. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგაძლიეროთ. ეს იყო ერთგვარი ხმლის გარეშე ბრძოლა, ერთგვარი დიდგორი, რომელიც 4 საათში დამთავრდა. 4 საათში. დიდგორის ბრძოლაზე ამბობენ 3 საათში დამთავრდაო. ეს დამთავრდა 4 საათში. ყოველთვის ესე დამთავრდება, როდესაც აი ამდენი ადამიანი მოვა და დადგება იქ. ბევრი არაფერი არ იყო გასაკეთებელი. უნდა დამდგარიყავი და უნდა გეთქვა, რომ ეს არ გვინდა და გაიყვანეთ ეს სამარცხვინო ადამიანები აქედან. რას ზეიმობენ? აი რას ზეიმობენ? ის რაც საუკუნეების განმავლობაში სამარცხვინოდ ითვლებოდა 21 საუკუნემ შეცვალა რამე, ფერი იცვალა სირცხვილმა, თუ რა ხდება ვერ გავიგე. თუ უნდათ რომ სირცხვილი როგორც ღირსება ისე დაგვანახო, და ჩვენ ვერ ვხედავთ ამას და ასე გვეუბნებიან პირდაპირ, რომ იცით რა, ქართველებო, თქვენ ვერ ხედავთ ამაში ღირსებას და ჩვენ როგორც განათლებული ადამიანები გვინდა რომ დაგანახოთ აი ეს ღირსება. იცით რა არის? თქვენს ქვეყნებში დაანახეთ ეს ღირსება. როგორი ღირსება არის? და იმ ქვეყნებშიც არ უნდა, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში არ უნდა ხალხს და არც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. საფრანგეთში უდიდესი ბიბლიოთეკა გადაწვეს აი ამ გეი პარადების გამო. მაგრამ თავზე ძალით მოახვიეს და ძალით გაიტანეს ეს
სამარცხვინო ღონისძიება და შეაჩვიეს ადამიანებს. მაგრამ საქართველოში ეს არასდროს არ მოხდება. ამის ილუზია არავის არ ქონდეთ. და თუ ინმეს გინდათ მსგავსი ღონისძიების ჩატარება, წაბრძანდით თქვენს მამინაცვლებთან, რომლებიც აქ ხართ, არ ვიცი, ემისრები სხვადასხვა ქვეყნებისა, ქართული საქმის გარდა ყველაფერს აკეთებენ ეს ადამიანები. ვერ გავიგე, როდესაც მონაზონი გააუპატიურეს, მაშინ ატომ არ აღშფოთდით, ქალბატონო პრეზიდენტო და ასევე ელჩო, მაშინ ატომ არ აღშფოთდით. თუ შეიძლებოდა ამის გაკეთება, თუ რადგანაც ეკლესიას ეხება, ამიტომ არ უნდა ამოიღოთ ხმა ამაზე. ასევე სახალხო დამცველი რას აკეთებს ხოლმე ამ შემთხვევაში? რას აკეთებდა ის ყოფილი სახალხო დამცველი? ამიტომ ჩვენთვის ყველაფერი გასაგებია. ქართველი ადამიანი არის განათლებული. განათლებულია. და ჩვენ ვერ მოგვატყუებთ ვერაფერს. ყველაფერს ძალიან კარგად ვაანალიზებთ. ამისთვის არ გჭირდება თქვენი სხვადასხვა თავბრუს დამხვევი გადაცემების მოწყობა და შოუს მოწყობა. იმისათვის თითქოს გონება აგვირიოთ ჩვენ. აი ამდენი წლის განმავლობაში ქართველ ადამიანს ორიენტაცია მაინც არ შეეცვალა. პირიქით, რაც უფრო ძალადობთ ჩვენზე, მით უფრო მეტი ხალხი გამოდივართ და მით უფრო ვდგებით მოწოდების სიმაღლეზე. და ესე იქნება უფრო და უფრო. ყოველ წელს 20000 თუ მოვიდა 2023 წელში, 2024-ში თუ მსგავს რამეს დააპირებთ, 50000 მოვა, მერე 100000 მოვა და ასე შემდეგ. არასდროს არ დაგნებდებით. ერთმა დაგლოცოთ და ერთმა